გამარჯობა ქარბატონო თაკო, რას გვეტყვით ორიოდე სიტყვით ქართული ესტრადაზე? მე იმას გეტყვით, რომ აი ძალიან აი სააკაშვილთან ძალიან სერიოზული. მე სააკაშვილზე არ გისვათ ქალბატონო, მე გისმენთ ქართული ესტრადაზე, რას გვეტყვით ორიოდე სიტყვით. რას მისმენ გოგო? ქართული ესტრადა არის, ცი გოგო რა არის? არ ვიცი. ქართული ესტრადა არის ქართული მომღერლები. არ ვიცი და რა ვიცი.